გამარჯობა. დღეს კვლავ ძალიან საინტერესო ვიდეოს გთავაზობთ, ამიტომ გთხოვთ ავანსად დასვათ ლაიქები. დაწეროთ კომენტარებში თუ რაზე გსურთ მომავალში ვისაუბროთ და მე აუცილებლად გავითვალისწინებ თქვენს შემოთავაზებულ თემებს და ასევე გთხოვთ რომ გადააზიაროთ ვიდეოს ლინკი თქვენ სოციალურ ქსელებში, რათა რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს იგი. თანამედროვე რაჭის, სვანეთის, ლეჩხუმის, აფხაზეთის, ზემო იმერეთის, მთიანი სამეგრელოს ტერიტორია ოდესღაც იყო თბილი ოკეანის თეთისის ფსკერი. ეს ხდებოდა მრავალი ათეული მილიონი წლის წინ. აი ამ მილიონი წლების განმავლობაში ამ ფსკერზე ილექებოდა უამრავი კოლოსალური რაოდენობის ორგანული ნარჩენები, ის ცხოველების ნარჩენები, რომლებიც ამ ოკეანეში ბინადრობდნენ, კერძოდ ეს იყო უამრავი მოლუსკი, სხვადასხვა დიდი ზომის ხერხემლიანი ცხოველი და სწორედ მათ შექმნეს გიგანტური შრე, კირქვოვანი შრე, რომელიც დაახლოებით 25-26 მილიონი წლის წინ ამოიზიდა წყლიდან და დღეს გვაქვს ესეთი მთების სახით. ამოზიდვა მოხდა ორი ფილის, ევრაზიული და არაბეთის ფილის შეჯახების შედეგად. კავკასიონის ფორმირება არ დამთავრებულა და ამის ნათელი მაგალითია ის მიწისძვრები, ხშირი მიწისძვრები და ვულკანური გამოვლინებები, რომლებიც ჯერ კიდევ ხდება. რაც შეეხება ჩვენს თემას, ანუ ხვამლის მთას. ხვამლის მთა ისევე როგორც მისი მეზობელი და მეგობარი ასხის მასივი წარმოადგენს კირქვოვან მასივს, რომელიც წარმოქმნილი არის სწორედ აი ამ ოკეანის ფსკერის ნალექებისგან. მილიონობით წლების განმავლობაში მასზე ზემოქმედებდა წყალი, თოვლი, ქარები, მზე და ასე შემდეგ და მოგეხსენებათ რომ კირქვა საკმაოდ რბილი რქანია, იგი ადვილად იხსნება წყალში და ამიტომ აქ წარმოიქმნა საკმაოდ სერიოზული კარსტული მასივი. ანუ ამ მთაში არის მღვიმეები, უფსკრულები, ნაპრალები და ასე შემდეგ. სხვადასხვა აი ესეთი კარსტული მასივი არის იგივე არაბიკას მასივი აფხაზეთში და სწორედ საქართველოში, აფხაზეთის ტერიტორიაზე მდებარეობს მსოფლიოში ყველაზე ღრმა ორი უფსკრული. ეს არის ვორონაიას და კრუბერას უფსკრულები. ხვამლის ან ასხის მასივზე თუ ესე დააკვირდებით ქანების გაშიშვლებას, თქვენ შეიძლება გადააწყდეთ სწორედ აი ამ ცხოველების ნაშთებს, კერძოდ დიდი ზომის ნიჟარებს და მე სხვადასხვა 15 წლის წინ ასხის მთაზე აღმოვაჩინე მცირე ზომის დინოზავრის ნაკვალების მთელი მწკრივი. სამწუხაროდ მე მაშინ ესეთი ნორმალური ფოტოაპარატი არ მქონდა და მხოლოდ აი ესეთი ტიპის ფოტო დამრჩა ამ მოგზაურობიდან. ნაკვალები შეუსწავლელი დარჩა და იგი ელოდება თავის მკვლევარს. ასე რომ ხვამლის მთის შესწავლა არა მხოლოდ საქართველოს ისტორიას, არამედ რაღაც ნაწილობრივ მაინც დედამიწის ისტორიასაც ახდის ფარდას. თუ რა თქმა უნდა, აქ ჩატარდება კომპლექსური ექსპედიციები, აქ ხდება ბევრი ენდემური სახეობა და ისინი რა თქმა უნდა შესაძლებელია. ასევე მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ ენდემური ფაუნის, ძირითადად ეს იქნება უხერხემლოთა ფაუნის მრავალ ახალ წარმომადგენელს იპოვის მომავალში მეცნიერება. ახლა კი ვნახოთ ფილმის ხვამლის მთის საიდუმლოება მეორე ნაწილი, რომელშიც ძალიან ბევრ ახალ და საინტერესო ამბავს გაიგებთ და ამიტომ ისევ ვთხოვთ რომ დასვათ ლაიქები, გამოიწეროთ ჩემი არხი, გადააზიაროთ იგი სოციალურ ქსელებში და აუცილებლად დამიწეროთ კომენტარებში თუ რა აზრი დაგჭათ ამ ორი ფილმის ნახვის შემდეგ და რაზე გსურთ რომ მომავალში ვისაუბროთ. მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.
2009 წელს ხვამლის ექსპედიციამ რუსთაველის ფონდის გრანტი მოიპოვა ფუნდამენტური სამეცნიერო კვლევების დარგში და ახალი ძალებით გააგრძელა ხვამლის კვლევა. მთელი წლის განმავლობაში ამინდი ჭირვეულობდა. ამან ექსპედიციას გარკვეული სიძნელეები შეუქმნა. გადაუღებელი წვიმები გზას ჯიპებისთვისაც კი თითქმის გაუვალს ხდიდა. ხვამლი ამინდის ღმერთის, ელიას სამფლობელოდ ითვლება. ორი მდინარის ხეობას შორის ამოზიდული დომინანტი მასივი მთელს რეგიონში განაპირობებს ამინდს. ექსპედიციის მიზანს ხვამლის ზედა ტერასის დაზვერვა წარმოადგენს. გეოლოგები ვარაუდობენ, რომ ხვამლის მასივში განივად უნდა არსებობდეს უზარმაზარი სიცარიელი. ჯერჯერობით, მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, მისი შესასვლელის პოვნა ვერ შევძელით. გამოდარებისთანავე ექსპედიციამ უფრო ზემოთ, ხვამლის თავისკენ გადაინაცვლა და იქ დაბანაკდა. ცოტაოდენი დასვენების შემდეგ კი მღვიმეების და ნაპრალების დაზვერვა გააგრძელა. აქაც თითქმის ყველა მღვიმე ჩახერგილია და ხშირად კავკასიურ მურა დათვებს აქვთ ბუნაგებად გამოყენებული. მასე ხარაკო დათვებს შევეჭამე? ბიჭო, რამდენი ჩანჩხებია. საქონლის. გას გამოიწვა ბიჭო. მინდო ესე იგი ორმოში მივა იქ ჩავწერე და მოვტრიალდები. გამოყვები გაცხო. რა წამოყვები ორი გავაჭერე. მე მოვტრიალდები ნახდას. მოტრიალებ აქ თუ ჰა? იშვანე. კიკა გამოყორდა და. რა ფერი არა. ხვამლის ექსპედიციის ერთმა ნაწილმა გამოდარებისთანავე მასივს ქვემოდან მოუვარა და ტერასების შესწავლა დაიწყო. მთელი ზეგანი მცენარეებითაა დაფარული და ხშირად თითქმის გაუვალია. ექსპედიციის მიზანს იმ ჰიპოთეზის შემოწმება შეადგენდა, რომელზე მინიშნებასაც არგონავტების მითი გვაძლევს. მედეა, რომლის სახელიდანაც მოდის მეცნიერება მედიცინის დასახელება, ქალაქ ვანში ცხოვრობდა, რომელიც ქუთაისიდან ჩრდილოეთით მდებარეობდა. სავარაუდოდ მედეას იქ ტერასებზე სამკურნალო მცენარეების ჯადოსნური ბაღები ჰქონდა გაშენებული. ხვამლის კლდის ძირში ახლაც არის ნასოფლარი ვანის ჭალა, რომელიც სამხრეთის კალთაზეა შეფენილი. როდოდენდრონების ტყეში უზარმაზარი ლოდები ლიანებს დაუფარავთ. ამ გასაოცარი ზომის გიგანტურ მონოლითზე კედლების ნაშთებია შემორჩენილი. კარიბჭის ფორმა და ქვების მშრალი წყობა გვაფიქრებინებს, რომ იგი უძველეს დროს უნდა იყოს აგებული. გაურკვეველი დანიშნულების კედლები კილომეტრებზე გრძელდება და როდოდენდრონების გაუვალ ჯუნგლებში იკარგება. მიტოვებული ტერასები ხვიარა მცენარეებს დაუფარავთ.
მიუხედავად იმისა, რომ ახლა ყველაფერი გაველურებულია, სპეციალისტების შეფასებით, აქ სამკურნალო მცენარეების სახეობათა ნამდვილი ელდორადოა. იქნებ მართლა ამ ადგილას იყო მედეას სასახლე. იქნებ აქ დაამზადა მედეამ პრომეთეს სისხლის წვეთებზე ამოსული ყაყაჩოსგან ჯადოსნური ნაყენი და იასონს გადასცა. ხვამლის ექსპედიცია კვლავ დაუბრუნდება ამ საკითხს და შეეცდება დეტალურად გამოიკვლიოს შემორჩენილი არტეფაქტები. ხვამლის მთას ადგილობრივები თაყვანს სცემენ როგორც ამინდისა და ჭექაქუხილის ღმერთების სამყოფელს. ისინი ამინდს ხვამლის მთის მიხედვით განსაზღვრავენ. აქაურობა უცნაური ფორმების სიუხვით გამოირჩევა. ეს უზარმაზარი ლოდები ხელოვნური ქანდაკებების შთაბეჭდილებას ტოვებს. ხვამლის მთაზე ადრე არსებული ნაგებობის საძირკველზე მე-20 საუკუნის დასაწყისში აგებული მცირე ზომის ხვამლის წმინდა გიორგის სალოცავი დგას. ზედაპირული დათვალიერებითაც კი თვალნათლივ ჩანს კედლის ნარჩენები, რომლის გაწმენდის შემდეგაც მშრალი წყობით დალაგებული დიდი გათლილი კვადრები გამოჩნდა. ზუსტად სალოცავის აღმოსავლეთ ღერძზე კი ქვის ტრაპეციული ფორმის კარიბჭე. მსგავსი ფორმის კარიბჭე ძველი სამყაროს ძეგლებზე, ეგვიპტეში და ახლო აღმოსავლეთში გვხვდება. ამჯერად მხოლოდ მისი გაწმენდა მოხერხდა. ყველა კითხვაზე პასუხს კი ხვამლის თავზე სრულყოფილი არქეოლოგიური გათხრები გაგვცემს. როგორც წინა ფილმში აღნიშნეთ, უძველეს ხანაში ყველაფერი ასტრონომიასთან იყო დაკავშირებული. ხვამლის მასივი უკვე შევადარეთ გველეშაპს, რომელიც ოქროს საწმის დარაჯობდა. ასტრონომიის ცოდნასთან კავშირს კი ეს ხელსაწყო, სექტანტი მიგვანიშნებს, რითაც სწორედ ასტრონომიული დაკვირვებები წარმოებდა. ხვამლის თავზე ნაშთების გეგმა გვაფიქრებინებს, რომ საქმე უძველეს ობსერვატორიასთან გვაქვს. საიდანაც ქურუმები ვარსკვლავებზე და პლანეტებზე დაკვირვებებს ახდენდნენ. მისი რეკონსტრუქცია სავარაუდოდ ასეთია. კომპლექსის გეგმა მხარეების მიხედვით მკაცრად არის ორიენტირებული. საინტერესოა, რომ გარე გალავნის მოხაზულობა ზუსტად იმეორებს ირმის ნახტომის, ანუ ჩვენი გალაქტიკის ცაზე ხილულ ფორმას. ცნობილია, რომ ქურუმები ირმის ნახტომს უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდნენ. შეიძლება სწორედ იმიტომაც, რომ იგი ჩვენი გალაქტიკაა. ასტრონომების მიერ დადგენილია, რომ ის სპირალური ფორმისაა და მის ერთ-ერთ მკლავში, რომელსაც ორიონის მკლავი ეწოდება, განთავსებულია ჩვენი მზის სისტემაც. ხვამლის კლდეზე მიჯაჭვულ პრომეთესთან კიდევ ერთი ძველბერძნული მითია დაკავშირებული. ეს არის ძროხად ქცეული იოს ისტორია. ეს ამბავი მოთხრობილია ესქილეს პოემაში მიჯაჭვული პრომეთე ოვიდიუსის მეტამორფოზები. მითის მიხედვით ზევსმა იო შეიყვარა და ძროხად აქცია, რათა თავისი ცოლის ჰერასგან დაეცვა. ჰერა ყველაფერს მიხვდა და ზევს მისი ჩუქებას თხოვა. დარაჯად კი ასთვალა არგუსი მიუჩინა, რომელიც შემდეგ ჰერმესმა ზევსის დავალებით მოკლა და იო გაათავისუფლა. ჰერამ იოს ახალი განსაცდელი მოულინა კრაზანის სახით. კრაზანა ქვეყნიდან ქვეყანაში მიერეკებოდა იოს. იო საბოლოოდ იმ კლდესთან მივიდა, რომელზეც ტიტანი პრომეთე იყო მიჯაჭვული და რჩევას თხოვა. პრომეთემ უწინასწარმეტყველა, რომ მის ტანჯვას ბოლო ეგვიპტეში მოეღებოდა. იოც ეგვიპტისკენ გაეშურა. ნილოსის პირას ზევსმა იოს პირვანდელი სახე დაუბრუნა. ეგვიპტეში ეყოლა შვილი, ეპაპე. ისტორიიდან ცნობილია, რომ ეს არის პირველი მეფე გაერთიანებული ეგვიპტისა მენესი. იგივე ნარმერი, რომელიც დააარსებს ქალაქ მემფისს. ეგვიპტეში იოს შეესაბამება ხათხორი. ეგვიპტურ მითოლოგიაში ის ცნობილია როგორც სილამაზის, ქალურობის ქალღმერთი, რომელიც თავდაპირველად მზის ღმერთის,
რას ქალიშვილად ითვლებოდა. უძველეს დროში ხათხორს პატივს სცემდნენ როგორც ციურ ძროხას, რომელმაც შობა მზე. ახალი სამეფოს პერიოდიდან ხათხორის კულტი ისიდას კულტს შეერწყა, რის შედეგადაც ისიდა ძროხის რქებში ჩადგმული მზის დისკოთი გამოისახებოდა. ხათხორის კულტის ძირითადი ტაძარი იყო ქალაქ დენდერაში. სწორედ აქედან არის ცნობილი ზოდიაქო, რომლის საიდუმლოს ასახსნელად მსოფლიოს მრავალი მეცნიერი მუშაობს და უამრავი თეორიები და ვარაუდებია გამოთქმული. ამჯერად ამ ზოდიაქოს ჩვენ იოს ისტორიის დასათარიღებლად გამოვიყენებთ. თითო ზოდიაქოს ასტრონომიული ეპოქა 2160 წელია. ანუ მზის გზის ხანგრძლივობა ერთ ზოდიაქოში. მუხლებზე დაჩოქილი ქალის ფიგურა ისიდაა. თუ ზოდიაქოს ცენტრიდან ხაზს დაუშვებთ, იგი ხარი ზოდიაქოში გაივლის და დაახლოებით ჩვენს წელთაღრიცხვამდე 2200-3300 წლებს გვაჩვენებს. ეგვიპტის ისტორიიდან ცნობილია, რომ პირველი ფარაონი მენესი ეგვიპტეში გამეფდა ძველი წელთაღრიცხვის 3239 წელს. ზოდიაქო მართლაც ამ პერიოდს ადასტურებს. ეგვიპტის ისტორიის გვიანდელ პერიოდში ისიდას აიგივებდნენ სიყვარულის და სილამაზის ქალღმერთებთან, შუმერულ ინანასთან და მესოპოტამიურ იშტართან. ფარაონ ხეოფსის სტელა გვამცნობს, რომ სფინქსი ისიდას საკუთრება იყო. ნინევიაში იშტარის კარიბჭეზე თეთრი ძროხები და ლომებია გამოსახული. ასევე ფაფრიანი ძუ ლომია ინანას იპოსტასი. შეუძლებელია არ გავიხსენოთ კოლხური თეთრის ერთ მხარეს გამოსახული ფაფრიანი ძუ ლომი. მეორე მხარეს კი ძროხისთავიანი დაჩოქილი ფიგურა. თუ მას დენდერა ზოდიაქოზე გამოსახულ ისიდას შევადარებთ, საოცარ მსგავსებას შევამჩნევთ. ისინი თითქმის იდენტურები არიან. ამ შემთხვევაში გარდა გარეგნული მსგავსებისა, მთავარი მაინც შინაარსობრივი მსგავსებაა. ყველაფერ აქედან გამომდინარე უნდა ვივარაუდოთ, რომ კოლხურ თეთრზე გამოსახულია იო, იგივე ხათხორი, იგივე ისიდა. ამასვე ადასტურებს მონეტის მეორე მხარეს მისი იპოსტასი, ფაფრიანი ძუ ლომი. ისტორიის მამად წოდებული ჰეროდოტე მეტად უცნაურ ცნობას გვაწვდის კოლხების შესახებ. სესოტრისი გადავიდა აზიიდან ევროპაში და დაიპყრო სკვითები და თრაკიელები. აქედან მობრუნდა სამხრეთისკენ და როცა მივიდა მდინარე ფასისთან, ანუ თანამედროვე რიონთან, იქ დატოვა თავისი მეომრების ნაწილი. ცხადია, კოლხები ეგვიპტელები არიან. ამას მე მანამდე ვიხვდი, ვიდრე სხვებისგან გავიგებდი. ამით დაინტერესებულმა დავიწყე გამოკითხვა, როგორც კოლხიდაში, ასევე ეგვიპტეში. აღმოჩნდა, რომ კოლხებს უფრო კარგად ახსოვთ ეგვიპტელები, ვიდრე ეგვიპტელებს კოლხები. ეგვიპტელები ამბობენ, რომ მათი აზრით სესოსტრისის ლაშქრობიდან არიან კოლხები. და მე თვითონაც ასე მეჩვენებოდა, რადგან კოლხები შავგრემანები და ხუჭუჭათმიანები არიან. ისე ეს არაფერს ამტკიცებს, ხომ არიან სხვა ხალხებიც ასეთივე გარეგნობის. მაგრამ ამასთანავე და უმეტესად საფუძვლიანია ის, რომ ყველა ხალხთაგან მხოლოდ კოლხები, ეგვიპტელები და ეთიოპიელები არიან, რომლებიც თავიდანვე აწარმოებდნენ წინდაცვეთ. ეგვიპტელებსა და კოლხების მსგავსების კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან. მხოლოდ კოლხები და ეგვიპტელები ამზადებენ სელის სტილოს ერთნაირი წესით. ასევე ცხოვრების წესიც და ენაც მსგავსი აქვთ. სენუსეტ მესამე, იგივე სესოსტრისი, ეგვიპტურად ხაკაურა, ძველი ეგვიპტის მე-12 დინასტიის ძლევამოსილი ფარაონი. მართავდა ეგვიპტეს ძველი წელთაღრიცხვის 1878-1829 წლებში. მისი ხსოვნა, როგორც ნახევარი მსოფლიოს ლეგენდარული დამპყრობლისა, 100 წლეულების მანძილზე ცოცხლობდა და გამოხატულება ჰპოვა ბერძენი და რომაელი მწერლების ნაშრომებში. თანამედროვე მეცნიერები მის მოღვაწეობას ჩრდილოეთში ფანტასტიკის სფეროს მიაკუთვნებენ. სესოსტრისსა და კოლხედზე ცნობებს გვაწვდის პირველი საუკუნის ცნობილი რომაელი მხედართმთავარი, ისტორიკოსი და მეცნიერი გაიუს პლინიუს სეკონდი. კოლხეთში მეფობდა აიეტის შთამომავალი საულაკი, რომელმაც მფლობელობაში მიიღო აურაცხელი მიწები. როგორც ამბობენ, მან მოიპოვა ვერცხლისა და ოქროს აურაცხელი რაოდენობა, როგორც სვანების ქვეყანაში, ასევე თავის სახელმწიფოში,
რომელიც ოქროს საბადოებით იყო განთქმული. ასევე ყვებიან მის ვერცხლის სვეტებიან ოქროს პალატებზე. იმ აუწერელ სიმდიდრეზე, რომელსაც დაეუფლა ეგვიპტის ფარაონ სესოსტრისის დამარცხების შემდეგ. 1952 წლიდან რაჭაში, რიონის სათავეებთან, ბრილის სამაროვნების გათხრებს აწარმოებდა არქეოლოგიური ექსპედიცია გერმანე გობეჯიშვილის ხელმძღვანელობით. მოპოვებული მასალა საქართველოს მუზეუმის საცავებში ინახება და ბრილის განძის სახელითაა ცნობილი. გერმანე გობეჯიშვილის გარდაცვალების შემდეგ ექსპედიციის მასალები არ გამოქვეყნებულა. მხოლოდ ცოტა ხნის წინ ექსპედიციის ერთადერთი ცოცხალი წევრის, მალხაზ ბარამიძის მონაყოლიდან სენსაციური ფაქტები გახდა ჩვენთვის ცნობილი. საოცარია, რომ ბრილის სამაროვანზე ეს აშკარა არის, ფიქსირდება ძალიან დიდი რაოდენობით, ესეც ფაქტია, ეგვიპტური ნაკეთობანი. ძალიან დიდი რაოდენობით არის ლურჯი მინის ზედაპირ გოფრირებული, ეგრეთ წოდებული ნავკრატისული მძივები. ფაქტია, რომ ეს არის ეგვიპტური და სხვაგან ამას არ აწარმოებდნენ არც ფორმით და არც თვითონ დამუშავების ტექნიკა, როცა კობალტია გამოყენებული მის დამუშავებაში. აშკარა არის. სხვაგან საქართველოს ტერიტორიაზე მე ეს ეგვიპტური მძივები არ მეგულება არც დაბლობში და არც მთის ზოლში სხვათა შორის. რა მასშტაბით არის ეს მძივები, აი უბრალოდ ერთ პატარა ფაქტს მოვიყვან. 61 წელს ჩვენს მიერ გათხრილი ნომერ მე-6 სამარხი იყო. იმაში აღმოჩნდა ძალიან დიდი რაოდენობით და ეს ჩვეულებრივი იყო სხვა სამარხეული კომპლექსებისთვის. ავწონეთ, იყო 12 კილოგრამი ერთ სამარხში და აი ესეთი კილოგრამობით მძივები აღმოჩნდა ბრილის სამარხებში. ბრილის ზოგიერთ სამარხში, კერძოდ 4 სამარხში მძივებთან ერთად აღმოჩნდა ეგვიპტური სკარაბეები, რომლებზედაც არის ეგვიპტური იეროგლიფები გამოხატული. ჩვენთვის ცნობილია, რომ ეგვიპტეში ფუნაგორიები, სკარაბეები ზის სიმბოლოსთან იყო დაკავშირებული. როგორც ჩანს, საქართველოში ზუსტად ესეთივე ახმა ჰქონდათ აი ამ ნივთების. უხსოვარი დროიდან სკარაბე ეგვიპტის უძველესი ღმერთის, სკარაბეს თავიანი ხვდაება ხეპერას, იგივე ამომავალი მზის გამოხატულება იყო. ფიგურების შიდა მხარეზე აკეთებდნენ წმინდა სიმბოლოებს და აღორძინების საიდუმლოსთან დაკავშირებულ იეროგლიფებს. ეს ბრილში აღმოჩენილი სკარაბეებია. ეს ფარაონ სესოსტრისის სკარაბეა. ასევე საინტერესოა, რომ მე-13 დინასტიის ფარაონ სებეხოტეპის სკარაბეზე გამოსახული ფიგურა ძალიან გავს ბრილის საგანძურში აღმოჩენილ ერთ-ერთ სკარაბეს. იუაკულიე მე-14 საუკუნის ერთი პაპირუსია, რომელშიც მოხსენებული არის, რომ ეგვიპტეში სპილენძი არ არის, შემოაქვთ მადანი სირიიდან, შემოაქვთ მადანი აპენინებიდან და მესამე პუნქტი დასახელებული არის ძალიან უცნობი, რომელიც მოხსენებულია ესეთი ფორმით, რეჩენა. ბუნებრივია, ყველა ადამიანს გაუჩნდება ეს რომ აი რეჩენა ხომ არ არის რაჭასთან რაღაც კავშირში. მაგრამ აქ ერთი ნო არის. თვითონ რაჭა, როგორც ტოპონიმი, ასეთი ფორმით რაჭი ძალიან გვიანდელი შექმნილია. ბატონი მალხაზი ლაპარაკობს ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-14 საუკუნის პაპირუსზე. პირველად კი რეჩენა, როგორც ქვეყანა, მოხსენიებულია ისევ და ისევ სესოსტრისის ლაშქრობებთან დაკავშირებით. შემორჩენილია ფარაონის პირადი დაცვის უფროსის ხუსებეკის წარწერა, რომელიც მოგვითხრობს ეგვიპტელების დიდ წინააზიურ ლაშქრობაზე. ლაშქრობის დროს ჩვენი არმია შეიჭრა რეჩენაში და აიღო ქალაქი სეკმენი. ამ დროს ხომ არ დაამარცხა კოლხეთის მეფე საულაკმა სესოსტრისი და ხელში ჩაიგდო ის ნადავლი, რომელიც მან სკვითების ქვეყანაში მოიპოვა. ამაზე ხუსებეკი დუმს. კიდევ ერთი საინტერესო პარალელი. ეგვიპტეში მზის კულტის მთავარი ცენტრი იყო ჰელიოპოლისი, მზის ქალაქი. ეგვიპტურად მას ონი ერქვა.
მოგეხსენებათ, ონი რაჭაშიც არის და ბრილის აღმოჩენები უკვე გვაფიქრებინებს, სხვა თვალით შევხედოთ მის ეტიმოლოგიას. აღსანიშნავია, რომ ონის მახლობლად რიონის ერთ-ერთ შენაკადს ხაკაურა ეწოდება, რაც სესოსტრისის ეგვიპტურ სახელს ზედმიწევნით ზუსტად იმეორებს. ეგვიპტური და ქართული სამყაროს კავშირებს კიდევ უფრო ამყარებს ვიაჩესლავ ივანოვი, ცნობილი ლინგვისტი, აკადემიკოსი, კალიფორნიის უნივერსიტეტის პროფესორი, ფილოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი. იგი წერს, პროტოქართველური და ძველეგვიპტური ლინგვისტური შედარებების საფუძველზე მივედი დასკვნამდე, რომ ორი უმთავრესი ეგვიპტური ღმერთი, რომლებიც ეგვიპტეში შემოტანილად ითვლებოდა, ქართველური სამყაროდან არის შესული. ესენი არიან თოთი და ოსირისი. თოთი ითვლებოდა უცხო ქვეყნის მბრძანებლად და მთელი ეგვიპტის ინტელექტუალური ცხოვრების შემქმნელად. ის მართავდა დროს, მან შექმნა დამწერლობა და ანგარიში. თოთის ასტრონომიული სახე მთვარეა. მეორე არაეგვიპტური ღმერთია ოსირისი, ისიდას მეუღლე, რომელმაც ეგვიპტეში მოსვლის შემდეგ ადამიანები გადააჩვია ველურ ცხოვრებას და კაციჭამიობას. ასწავლა ღვთისმსახურება, ვენახის მოვლა, პურის გამოცხობა, ლუდის და ღვინის დაყენება, ასევე სპილენძისა და ოქროს მოპოვება და მათი დამუშავება. მან ასწავლა ადამიანების მკურნალობა, ქალაქების შენება და დაუწესა ღმერთების თაყვანისმცემა. ოსირისის გამოხატულება ცაზე ორიონის თანავარსკვლავედია. როგორც ივანოვი ვარაუდობს, ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე ათასწლეულში ეგვიპტეში მივიდნენ პროტოქართველები და თან მიიტანეს კულტურისა და სახელმწიფოებრიობის საფუძვლები. ოსირისის ისტორია შინაარსობრივ მსგავსებას ამჟღავნებს ამირანის მითთან. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ამირანის მამას რაჭულ ვერსიაში სირა ერქვა. სახელი სირა აქამდე გაურკვეველი იყო, რას ნიშნავდა. ახლა კი იგი შეგვიძლია დაუკავშიროთ ძველ ეგვიპტურ სირას, რომელიც ორიონის სახელია. შეიძლება დაუჯერებლად მოგვეჩვენოს, მაგრამ ორიონის, თოთის და ეგვიპტის თემას დამამტკიცებელი არგუმენტი მოეძებნა ხევსურეთში. ხევსურთა სულეთის ღმერთი საოცარ მსგავსებას ამჟღავნებს ღვთაება თოთთან. ხევსურთა მთავარი სალოცავის გუდანის ჯვარში დევს ქვა, რომელზეც ასეთი რამ არის გამოსახული. ხელი აქ ღვთაებას აღნიშნავს. ოთხკუთხედში ჩახატული ჯვარი პირამიდაა ზემოდან. ადამიანის ფიგურა კი ორიონის თანავარსკვლავედია. მაინც რატომ ანიჭებდნენ ძველ სამყაროში ორიონს ასეთ მნიშვნელობას? ასტრონომებმა დაადგინეს, რომ მხოლოდ ორიონის თანავარსკვლავედზე დაკვირვებით შეიძლება დედამიწის პრეცესიის გამოთვლა, რომლის სრული ციკლი 25920 წელია. როგორც ირკვევა, პრეცესიის შესახებ იცოდნენ შუმერებმაც და ეგვიპტელებმაც, მაგრამ არავინ იცის საიდან. ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ წარღვნამდე არსებობდა უძველესი განვითარებული ცივილიზაცია, რომელთა გადარჩენილმა ქურუმებმა ხვამლის მთას შეაფარეს თავი და აქვე საიდუმლოდ ინახავდნენ ცოდნას, რომელიც მათ ღმერთებმა დაუტოვეს. ამ ცოდნას ემყარებოდა ეგვიპტელების და შუმერების უდიდესი ცივილიზაციებიც. აქედან წაიღეს არგონავტებმა ოქროსაწმისი და სათავე დაუდეს ახალ ბერძნულ ცივილიზაციას. აქ გაზარდა ზევსი კავკასმა და აქვეა მიჯაჭვული პრომეთე, რომელმაც ადამიანებს მიუტანა ცოდნის ღვთაებრივი ცეცხლი. ო პრომეთე, შენი ტანჯვის გამოტირიან ამორცალები, რომელთა ცხენის ფლოქვებით ქერავენ კოლხეთის ველებს. ტირიან ჩრდილოეთის ტრამალებში მსხოვრები ველურის კვიტები, გმინავენ ნარიელები, არესის შვილები, კავკასის კლდეში გამოკვეთილი ქალაქიდან მათი შუბების შხრიალი ისმის. ღმერთებთან ბრძოლის გამო ამირანი კავკასიის ქედზე გამოქვაბულშია მიჯაჭვული. მის ღვიძლს მუდმივად ძიძგნის წარწივი, ხოლო ერთგული ძაღლი ჯაჭვს ლოკავს და ცდილობს გაწყვიტოს იგი. მაგრამ ყოველწლიურად ნების ხუჩაბათს ღმერთის მიერ მიჩენილი მჭედლები ანახლებენ ჯაჭვს. ძველი გადმოცემით 7 წელიწადში ერთხელ გამოქვაბული იხსნება და ამირანის დანახვა შეიძლება.